ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს, ვეტერანი ფეხბურთელი ბატონი ავთანდილ ქანთარია. შემოგვიერთდით 240 91 92 240 92 92 კითხვას და მოსაზრებას ჩვენს ვებგვერდზე ველით. 2017 წელი და საფეხბურთო სეზონი დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. მთავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. დავაანონსე კიდეც რომ დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა 2017 წლის საფეხბურთო სეზონის მიმოხილვა გახლავთ. 2018-ში მსოფლიო ჩემპიონატის მოლოდინშია. საკმაოდ დიდი იყო ვნებათაღელვა, ვთქვათ, ჯგუფური ეტაპის მატჩების დასრულების შემდეგ და მოდით თავდაპირველად ამ შეხვედრებზეც ვთქვათ, ისევ და ისევ რჩება ალბათ მათ შორის იტალიის ნაკრების ვერ გასვლა და მარცხი ამ საკვალიფიკაციო ეტაპებზე წლის მთავარ მოვლენად თქვენ როგორ თვლით? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს. საერთოდ სასიამოვნოა თქვენს გადაცემაში მონაწილეობის მიღება და სასიამოვნო გარემოა ყოველთვის შექმნილი. დიდი მადლობა ბატონო. პირველ რიგში სასიამოვნოა თვითონ ამ ფეხბურთის თემაზე საუბარი ჩემთვის, მე თვითონ ვეტერანი ფეხბურთელისთვის და ესე რომ ვთქვათ, რომელიმე გუნდის გულშემატკივარიც, რა თქმა უნდა, ეს უდიდესი სიამოვნება, როცა საუბრობ ფეხბურთზე და ჩემთვის ძალიან დიდი სიამოვნება რომ მე შემიძლია ვისაუბრო ესე ჩვენს მსმენელებთან შეკითხვებით და ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ფეხბურთის ქრონომეტრაჟის გარეშე უამრავი. ეს იქნება ძალიან კარგი, მაგრამ ჩვენ მაინც გვაქვს დრო, რასაც ქვია შეზღუდული დრო და ამიტომ ჩვენ რაც შეიძლება მოკლედ შეიძლება მივოვიხილოთ, იმიტომ რომ ჩვენს ფეხბურთზე საუბარს ყოველთვის ახლავს თვითონ ოპონენტები და თვითონ მათ თავიანთი აზრი აქვს. საერთოდ კარგია ჟურნალისტებს თვითონ აქვთ თავიანთი წესები და მათ არ შეუძლიათ რომ რაღაც გულშემატკივრის დონეზე ისაუბრონ, თუნდაც იქ გამოხატონ რაღაც სხვა სიტყვებით, მაგრამ გულშემატკივრებს ჩვენ ამას უფლებას ვაძლევთ, რა თქმა უნდა, მას ვერ გადააჯერებ, რომ ეს ფეხბურთელი ამაჯობია, ეს გუნდი მისი ფავორიტია და ყოველთვის მიდის პოლემიკა, მაგრამ ჩვენ არა გვაქვს ამის უფლება, ჩვენ რეალურად უნდა შევაფასოთ ყოველთვის სიტუაცია და ზუსტად ის უნდა ვთქვათ, რაც გვაწუხებს და რა თქმა უნდა შეიძლება ჩემი აზრი ყოველთვის არ იყოს მისაღები და ცოტა სუბიექტურიც იყოს, მაგრამ რა ვქნათ, ესეა ფეხბურთი, ყოველთვის ამას ძალიან კარგ ამ თემაზე საუბარი ყოველთვის სასიამოვნოა ჩემთვის. ჩვენ გქონდა წინა შეხვედრებში განხილვა, რომ შევაფასეთ თვითონ ეს ჩვენი ნაკრების ისა, რომელიც ჩემთვის ძალიან სენსიტიურია და ჩვენ გავუსვით ხასი და ჩვენ არაერთხელ გქონდა ამაზე საუბარი, რა იყო, როგორ იყო, რა შეცნობები იყო. მე ხარ მინდა დავუშვათ იქ რაღაც კენჭები ვისროლოთ რაღაც სხვის ეზოში და რაღაც ესეთი ის გავაკეთოთ რომ რა იყო ჩვენი ნაკრების მინუსი, როგორ იყო ამაზე ჩვენი საუბარი ალბათ ბევრს ვინც ჩვენი ერთგული რადიო მსმენელია ბევრს ახსოვს და ჩვენ გავანალიზეთ, მაგრამ საერთოდ მიმოხილვაში ჩვენ დავინახეთ რომ ფეხბურთი რაღაცნაირად სხვანაირი გახდა მთელ მსოფლიოში. თქვენ წარმოვიდგინეთ, მილიარდობით ადამიანია ჩართული ფეხბურთის გულშემატკივრებიდან დაწყებული, თვითონ ფეხბურთელები, თვითონ ფეხბურთის ფუნქციონერები, ეს აგენტები იქნებიან, მწვრთნელები, მსაჯები თუ ვინც არ უნდა იყოს, ეს არის
ძალიან ბევრი ხალხი, ვისაც ნამდვილად ფეხბურთში არის დასაქმებული. არც ერთი სპორტის სახეობა არ მოიცავს ამდენ ხალხს და ამიტომ ყოველთვის აზრები ყოველთვის სხვადასხვანაირია. ყველას თავისი აზრია, ყველას თავისი. ეხლა ჰოლანდიის გულშემატკივრს რო ვკითხო რა იყო, ის უფრო კარგად გეტყვის ამ მიზეზებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენც კარგად ხედავთ ამ მიზეზებს, რა იყო ეს მიზეზები, როგორ არის მათი საკლუბო ფეხბურთი, რა დონეზეა და სად იზრდებიან ეს ფეხბურთელები. ვინმე რო თქვას, რომ აი ჰოლანდიაში გავშთა ფეხბურთი არ მუშაობს, რაღაცა კარგად, ეს ისეთი ქვეყანაა, სადაც ნამდვილად ფეხბურთელების დაოსტატების აბსოლუტურად ყველანაირი პირობები აქვს, რომ ბავშვები 19, 20, 30 წლებს მაღალი კლასის ფეხბურთელები გახდნენ. ამიტომ აქ ცოტა რთულია იმაზე საუბარი. იტალიის ნაკრები, რომელიც აბსოლუტურად ეთყობა რაღაცა მაინც იმ კრეატიული ფეხბურთელების, ის ფეხბურთელები, რომელიც უხდებოდა იტალიის ნაკრებს, ესეთი ფეხბურთელები მათ ნაკლებობას განიცდიდნენ და ამიტომ მე მგონი შედეგის ლოგიკური დაიდო, რომ იტალიის ნაკრები ვერ მოხდა ამით, რა თქმა უნდა, გულშემატკივრები და ძალიან ბევრი გულშემატკივარი დაკარგა თვითონ მსოფლიო ჩემპიონატი და ამ ორი ევროპული გრანდის, ესე ვთქვათ, მსოფლიო გრანდის თქვენ წარმოვიდგინეთ ის წარსული, რომ გაიხსენოთ თვითონ იტალიის ნაკრების, ეს არის ნამდვილად ტრაგედია. მე მგონი ისინი იმასაც მოახერხებენ, რომ ამ მდგომარეობიდან გამოვიდნენ და მე მაინც იმედი მაქვს, რომ ეს ორი საყვარელი გუნდი მაინც იტალია იყო და მე ყოველთვის ესე რომ ვთქვათ, რაღაც გარკვეული დოზით გულშემატკივრობდი. ესე ვთქვათ, მეც ძალიან გული დავსწრა, მაგრამ პრინციპში მე იმდენად გული არ ნახდა, რომ ვერ გავიდა. მე უბრალოდ იმ ფეხბურთელებს ვერ ხედავდი მათ ნაკრებებში, რომლებსაც უნდა წაიყვანონ ეს გუნდი და მათი იქ მონაწილეობა კი არ იყო ჩემთვის მთავარი. ჩემთვის მთავარი იყო იქ მონაწილეობა და გამარჯვება და ამიტომ მე ამ გუნდის შესაძლებლობას ესე რომ ვთქვათ, ვერ ხედავდი. ამ შესაძლებლ წელში. ჩვენ ძველ დროში საერთოდ ძალიან გვიჭირდა ფეხბურთის ყურება და არ ვიყავით განებივრებულები, რომ დავუშვათ ფეხბურთის საყურებლად პანთეონშიც კი დადიოდნენ, დაძლებდნენ ამ ფეხბურთის ყურების იმას რაღაცა ჩვენ არ გქონდა პრინციპში პანთეონში წასვლის უფლება, ამიტომ მთელი ცხოვრება 7 წლიდან 27 წლამდე ფეხბურთი ვიყავი დაკავებული. ახლა რა დონეზე როგორ ეს უკვე სხვა საკითხია, მაგრამ მაინც მე იმ დროს ყოველთვის შეზღუდული ვიყავი, იმიტომ რომ ჩვენ დროს არ იყო ის ჩანაწერები დაუშვათ, რომ მეორე დღეს ფეხბურთელია საკლუბო ფეხბურთი, აბსოლუტურად სულ ერთი იყო. ჩვენ იმდენი ფეხბურთელის კარგი თამაშები არ გვინახია ჩვენ დროში, რომ ეს ნამდვილად დააგდა ჩვენს მეხსიერებას და ეხა ბედნიერება იმის, რომ უკვე გთავაზობენ, რომელ ამოსარჩევად 4-5 თამაში დღეს ესეთი თამაშებია დაუშვათ საკლუბო ფეხბურთის დონეზე, რომ შეიძლება გაგიჭირდეს ამორჩევა იქ იუვენტუსი, ინტერია, იქ სევილია, რეალ მადრიდი, სევილია, ამიტომ ეს მაინც თავის იმას და ეს თაობა მაინც ბედნიერი, ამიტომ მაინც შეუძლიათ, რომ საკუთარ გუნდს თუ ვერ უშემოატკივრებენ და სტადიონზე ვერ დადიან და არ დადიან, ჩვენ ხედავთ ამ მდგომარეობაშია ჩვენი ჩემპიონატი. ხო და აქ უკვე ამორჩევა ძალიან ადვილია, მაგრამ მე მაინც მინდა ვისარგებლო შემთხვევით კი კარგია მსოფლიო ჩემპიონატი, იქ გასვლა, ყველაფერი კარგია, მაგრამ მაინც მე ვფიქრობ, რომ თვითონ ქუთაისის ტორპედოს მიულოცა ჩემპიონობა, საქართველოს ჩემპიონობა, რომელიც ძალიან დაძაბული იყო ყოველ ჩემპიონატი, ესე რომ ვთქვათ, იმ თონის რაც ფეხბურთელები და რაც ჩვენ კლუბები გვაქვს, იმისთვის მშვენიერი ჩემპიონატი იყო, რომ დაძაბული ბოლო წუთამდე, ბოლო წამამდე, ესე რომ ვთქვათ, დრამატული იყო ეს შეხვედრა და მინდა მიულოცო აბსოლუტურად და იმედია თუ ვთქვათ იგივე, აი როდესაც ქართულ საკლუბო ფეხბურთზე ვსაუბრობთ, ბოლოს და ბოლოს ეს ნავსი გატყდება და მოხვდებით ჯგუფურ ეტაპზე და რაღაც შეიცვლება ამ მიმართულებითაც. იმედით ავარ და მეც იმედი მაქვს, მაგრამ რომ ვთქვათ, რომ ეხლა დაუშვათ ერთ თვეში და ორ თვეში უკვე გაზაფხულზე დაიწყება ციკლი, რომ რაღაცა ისეთი მოხდება, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ რაღაცას მოიმოქმედებენ, რაღაც უფრო კარგად მოემზადებიან შერჩევა სელექცია, რაც მათზეა დამოკიდებული, ყველაფერს გააკეთებენ, რომ რაღაც ეტაპზე მაინც გავიდეთ, რომ დავანახოთ, რომ ჩვენ ქართველებს ფეხბურთის თამაში შეგვიძლია საკლუბო დონეზე, ნაკრების დონეზე, მე მაინც ყოველთვის იმედით ვარ. მე ყოველთვის
მინდა გავავლო პარალელი 90-იან, ну სადღაც 92-ში მე 90 დავანებე ფეხბურთს 92-ში და 90-იანი წლიდან დღემდე იყო კარგი დაწყება ამ ფეხბურთელების, ჩვენი ქართველი ფეხბურთელების, რომელიც იმ პერიოდში გამოჩნდა ძალიან კარგ კლუბებში, ეხლა რომ ვთქვათ, რომ ტოპ გუნდებში 1-2 ფეხბურთელის გარდა ჩვენ არ ყავდა, მაგრამ იმ ჩემპიონატებს თამაშობდნენ ინგლისში, იქნებოდა გერმანიაში, იქნებოდა შოტლანდია, ну მაინც შედარებით ტოპ ჩემპიონატებში თამაშობდნენ. დღესდღეობით აბსოლუტურად სამხრეთ ევროპულ კლუბებში არიან ჩვენი ფეხბურთელები, რუსეთი, უკრაინა და პოლონეთი და ეგეთ ქვეყნებში, მაგრამ მე მაინც მინდა პარალელი გავავლო იმას, რომ მოდი აქ ყველაფერს მარტო ფეხბურთის თამაშზე არ არის, აქ რაღაც მატერიალურ კეთილდღეობაზე რაღაცას ეს ფეხბურთელები თავისი აგენტებით მშობელი იქნება, ვინც იქნება, ყველაფერი ხო შეკრებილი ერთად, ვინ სად უშვებს, ვინ როგორ მიდის, სად მიდის, რა დონე აქვს ეშინია, აქვს შემოთავაზება, შეიძლება არ წავიდეს და რჩებით აი ამ დონეზე, რასაც ქვია ეს სამხრეთ ევროპული კლუბები და აბსოლუტურად ტოპ ჩემპიონატებში ჩვენ ფეხბურთელი არ აქვს და ეს მინდა რომ რამენერად რომ ყველა მის ფსიქოლოგიურად ფეხბურთელის მოზადებაში ყველა მწნელმა, ყველა მშობელმა, ყველამ გაითავისოს რომ ნურაფის ნუეშინიათ და უშუალოდ თუ იქნება რამე შემოთავაზება და აგენტი იმის საშუალებას მოხსებს და ხედავს ამ ფეხბურთში თავის იმის რომ დიდ გუნდში ითამაშოს აბსოლუტურად არაფერი არ არის აქ ისეთი რომ აი არა იქ არა მე აქ მინდა ამ გუნდში მინდა რომ აქ რაღაც მაგრამ იმ პატარა გუნდებში და სამხედრო კლუბებში იქაც ძალიან ლიდერი უნდა იყო რომ მე შემდეგ მოხვდე და აუცილებლად არ უნდა დაჯერდეს იმას რაც დღეს არის და უშუალოდ მისი კონტრაქტით შემოთავაზებული და მინდა რომ მომავალში გაითვალისწინოთ ყველა იმ ახალგაზრდა ფეხბურთელმა რომ აუცილებლად ქართველებს სჭირდება აუცილებლად იმ ტოპ გუნდებში თამაში რასაც ევროპის გრანდები ქვია. ვეტმოვთო, საკმაოდ საინტერესო იყო რამდენიმე ხნის წინ FIFA-ს წარმომადგენლებმა გააკეთეს განცხადება, რომ მსოფლიოს ჩემპიონატის მონაწილე ფეხბურთელების კლუბები საერთო ჯამში $210 მილიონ მიიღებენ, ასე ვთქვათ, პრემიის და კომპენსაციის სახით. ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ საკლუბო ჩემპიონატი ერთგვარად ნელ-ნელა ცდილობს, რომ ეს მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონატები დაჩრდილოს და დგება საკითხი, რომ ტოპ ფეხბურთელები აღარ წამოვიდნენ აქ სათამაშოდ? არა მგონია, რაც ნაკრების დონე შეეხება, ნაკრების დონე ყოველთვის იქნება ის 4 წელიწადში და რაც სტარდება ჩემპიონატი და ყოველდღიური პროდუქტი ჭირდება გულშემატკივრად. ყოველდღიური პროდუქტი არის საკლუბო ფეხბურთი. ეს არის ყოველდღიური და აბსოლუტურად რომელიც არის ძალიან დიდი ტურნირი და ეს ყოველთვის ვაიც ბიზნესია. ფული ყველგან დევს ყველა ჩემპიონატზე, ჩემპიონატი გახდა ჩვენი ფეხბურთელები დაუშვათ თუ წავლენ რომელიმე კარგ კლუბში, იქ არავით არანაირი პრობლემა არ ექნება. თვითონ ჩვენ კლუბებსაც შეუძლიათ რომ ფული გამოიმუშავონ, რატო არა თუ მოიგებენ ეგეთ დევს ფული. დევს მიდი აიღე, მაგრამ იქ არ მიგიშვებენ თუ არ დადე ის, არ დაყვარე ის ფული არის შრომე კარგად რომ იმ ფულთან ვერ მიხვალ. ვისაც მიუწვდება იქ ძალიან დიდი მოგებაზე, ძალიან დიდი თანხები ამიტომ მარტო სპონსორისგან და იმისგან კი არ უნდა ველოდოთ ჩვენი კლუბების გამომუშავებული ფულის უნდა ვნახოთ რომელიც მე უნდა მოხმარდეს ფლერად თავშად ფეხბურთელების ფეხბურთის განვითარებას ყოველთვის ფული როცა დევს ყოველთვის არის ადვილი დაუშვათ ფეხბურთელების აღზრდაში და გაზრდაში და მის ფსიქოლოგიურ მომზადებაში ძალიან რთულია ამ ფულის ჩადება ვიდრე პირველ რიგში მე მაინც ვფიქრობ რომ ინფრასტრუქტურა უნდა განვითარდეს რომ მე ჩვენ ფეხბურთელს მოვთხოვოთ რომ მოდი თქვენ შეგიქმნით ჩვენს პირობები რომ ამ კაი მოედანზე გათამაშებთ კაი მოედანზე გავარჯიშებთ რატო ვერ მიეცი პასი, რატო ვერ გააკეთე, ინდივიდუალურად რატო არ ახარ ძლიერი, ამას მოვთხოვთ. ეხლა ჩვენ ფეხბურთელებს ვერაფერს ვერ მოვთხოვთ, იმიტომ რომ ჩვენ აბსოლუტურად არ აგვაქვს პირობები, რომ ფეხბურთელს მოვთხოვოთ ესა თუ ის გაგვიგეთე იმ დონეზე, როგორც ჩვენ გვჭირდება. და ბატონო, მოდით ჩემპიონატის შესახებ თქვათ და რუსეთის ნაკრები შეიძლება ითქვას, რომ კენჭისყრით ძალიან დიდი ვნებათაღელვა გამოიწვია თავად მეტოქეების დასახელებამ და კენჭისყრის დასრულებამ ეგვიპტე, ურუგვაი და სამხრეთ არაბეთის გუნდი. ანუ
უკაცრავად საუდის არაბეთის გუნდი უკაცრავად. ანუ შეიძლება ითქვას, რომ აქაც გაუმართლა და უკვე გასულია ჯგუფიდან. რო ვთქვათ, გაუმართლა ყველა ჯგუფს რო მე გადავხედე და ძალიან საინტერესო ჯგუფებია, ყველა ჯგუფში არის ფავორიტები. ორი ფავორიტი გუნდი, რომ აი სამი ფავორიტი გუნდიო, ესეც ვერ იტყვი, რომ ვისაც თუ აქ დღეს ფეხბურთი იმდენად იმიტომ უყვარს ხალხს, იმდენად არც ერთ სპორტში არ არის ესეთი არაპროგნოზირებადი სპორტი არ არსებობს. ყველა სპორტში შეიძლება რაღაცა გათვალო, რაღაცა ფეხბურთში ეს არის საშინელება, იმიტომ რომ ყველანაირად უნდა ელოდო, რომ იქ არავინ არ ელოდებოდა დაუშვათ, რომ იტალია არ მოხდებოდა და ჰოლანდია არ მოხდებოდა მსოფლიო ჩემპიონატში, მაგრამ ჩვენ ხედავთ და საკლუბო ფეხბურთში მაინც უფრო ადვილია. იქ თუ დაუშვათ ფეხბურთელი რომელიღაც ამპლუა რაღაც ინდივიდუალურად ძლიერი ფეხბურთელი არ აკავს, მსოფლიო დიდია, ბევრი თამაშობს დღეს ფეხბურთს, არგენტინა, ბრაზილია და იქიდან შეიძლება სკაუტები დადიან თვითონ პროფესიონალები, რომლებიც კარგად აკვირდებიან ფეხბურთს, ოყიდულობენ აბსოლუტურად ყველანაირად გარკვეულია, როგორ შეიძლება ორი ფეხბურთელი ვიყიდოთ თუ ერთი ინდივიდუალურად ძლიერი ფეხბურთელი ვიყიდოთ, რომელიც ორ პოზიციაზე გამოგვადგება. აქ ყველაფერი მისაღებია საკლუბო ფეხბურთში. ნაკრებში უკვე ძალიან რთულია ის ფეხბურთელი ეძება, რომელიც შენ კონკრეტულად ამ მატჩისთვის გჭირდება, ამ ჩემპიონატისთვის გჭირდება. ეს არის ურთულესი პროცესი. იმიტომ რომ მაინც პასპორტი უნდა გედოს იმ ქვეყნის მოქალაქე უნდა იყოს და ამ შენ მოქალაქეებში შეზღუდული რაოდენობის ძიებაში ძალიან რთულია ის ფეხბურთელი მოეძიო, რომელიც შენ დაგჭირდება აბსოლუტურად ჩემზე. ამიტომ ვიღაცას გაუმართლა, ვიღაცას არ გაუმართლა, არ ამგონია ვინმეს, იმიტომ რომ იქ აბსოლუტურად ყველაფერი მოსალოდნელია. მე კიდე ხას გავუსმარ, იმიტომ რომ შეიძლება ყველა არ მეთანხმებოდეს, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად არაპროგნოზირებადი. მე არასდროს არ მეყვარს პროგნოზის გაკეთება, მაგრამ ფავორიტებს მაინც გამოვყოფდით. ეს იქნება ეს ყოველთვის ასეა და ყოველთვის ასე იქნება, რა თქმა უნდა, ეხლა ეგვიპტეს ვერ დავასახელებ და საუდის არაბეთს, მაგრამ შეიძლება რომ აფრიკულმა გუნდმა შემოგთავაზოთ ესეთი თამაში იყო, ესეთი შემთხვევები ყოველთვის იყო რა. ყოველთვის იყო ის შემოთავაზები, თუნდაც აფრიკული კლუბებიდან, რომლებიც ძალიან განვითარდა ჩემს ბავშვობაში, მე აბსოლუტურად არ მახსოვს აფრიკული გუნდებისთვის, რომელიმეს კარგი თამაშით დამთვარი ყავთ, მაგრამ წამოვიდა ის ჩემპიონატები, რომლებიც მათ კარგად ჩაატარეს და იყვნენ ნიგერიის, კამერონის აბსოლუტურად გენიალური ფეხბურთელები და აბსოლუტურად კარგი ფეხბურთელები დაკომპლექტებული გუნდები. ამიტომ მე ერთადერთი იმას შევაფასებ, რომ აბსოლუტურად ვისაც შეუძლია და ვინც მოხვდა ამ ჯგუფში, არავინ არ უნდა იყოს უკმაყოფილო დაუშვათ, რომ იქ ჩვენ სამი გუნდი ისეთი ევროპული ფეხბურთი მაინც უფრო მაღლა დგას ყოველთვის თვითონ კონკურენციისთვის კი არის იქ ბრაზილიის სამხრეთ ამერიკა, ბრაზილია და არგენტინა, მაგრამ ურუგვაი და კოლუმბია და დანარჩენი კლუბები ქვეყნის ნაკრებები შეიძლება არ იყვნენ ისეთი კონკურენტული არიან. ამიტომ ევროპული კლუბები მაინც შედარებით თანაბარი სიძლიერის გუნდები არიან და ყველა შეუძლია შემოგთავაზოთ ის. თუმცა თუ კი გადავხედავთ, მათაც შეუძლიათ თქვათ რაღაც ერთი ისეთი გადამწყვეტი სიტყვა თქვან და რაღაცნაირად აი თუ კი თქვათ გადავხედავთ სტატისტიკასაც, მათი ფეხბურთელები საკმაოდ დიდია თქვათ ეს. რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ რო ავიღოთ არგენტინა და ბრაზილია და ევროპიდან ესპანეთი, გერმანია, საფრანგეთი, სამი გუნდი, 3-2 ეს ხუთი ეროვნული ნაკრები მე მიმაჩნია ფავორიტად, რომ მსოფლიო ჩემპიონი გახდეს. მე დანარჩენს აბსოლუტურად ყველა დამეთანხმება ადვილია, რომ 30-32 გუნდში ხუთი ნაკრები დაასახელო, მაგრამ როცა საკლუბო ფეხბურთია საუბარი, იქ არის რამოდენიმე საკლუბო გუნდი, რომელსაც შეუძლია დაუშვათ ჩემპიონთა ლიგის იქაც 4-5-6 ნაკრებია. ეს ძალიან რთულია, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ამ ხუთ ნაკრებს შესაძლოა, რომ არ შეიძლება ამოვაგდოთ იმიდან ბელგიის ძალიან სიმპათიური და კარგი ნაკრები, იმიტომ რომ მაგრამ ის რომ მსოფლიო ჩემპიონი გახდეს, მე მგონი არ ამგონია. იგივე ვთქვათ, აი ბ ჯგუფზე რო ვთქვათ პორტუგალია, ესპანეთი, მაროკო და ირანი. ალბათ პირველი ორი გუნდი მაინც უპირობო ფავორიტია, მაროკოს და ირანს შანსი ნაკლები აქვს. ნაკლებია, მაგრამ ჩვენ ირანის თამაშის ზენასოვლე ჩემპიონატზე გვახსენს არგენტინის ნაკრებს ძალიან გაუჭირდა ამასთან მოგება, ამიტომ ყველა შეუძლია შემოგთავაზოს ეს ფეხბურთი, რომ შეიძლება იქ პორტუგალია
ვერ გავიდე ყველაფერი მოსალოდნელი ამიტომ წინასწარ რაღაცის თქმა მაგრამ ფავორიტი მაინც ითვლება ესპანეთი და პორტუგალია იმიტომ ისინი მაინც ლამაზ ფეხბურთს ძალიან კრეატიულ ფეხბურთს და ესეთ ლამაზ ფეხბურთს თამაშობენ რომ მათ წინააღმდეგ ძალიან რთულია თამაში იმიტომ რომ მათ კარგად იციან ბურთის თვითონ ბურთის ხელოვნება და ოსტატების მეთომედეს ბევრი ყავთ კარგი საფრანგეთი ავსტრალია პერუ და დანია ვადნოთ ну პერუს ნაკრებზე ხა იმდენს ვერ ვისაუბრებ ჩვენ იმიტომ რომ ჩვენ ძალიან წირი ინფორმაცია გვაქვს მათში საკრებ დღეს მithumedes ადვილია ყველა ნაკრების თამაშის ყურება მაგრამ ჩვენ მაინც საფრანგეთის ნაკრებს განვიხილავთ იმ ჯგუფში ფავორიტად და არ ამგონია რომ კონკურენცია გაუწიონ მე მინდა რომ იქ შემადგენლობაში რაღაც ცვლილებები შევიდეს და უშუალოდ საფრანგეთის ნაკრებში იყო რამოდენიმე რაღაც პრობლემური ისინი თუ ყველაფერი რიგზე იქნება საფრანგეთის ნაკრებს შეუძლია მაღალი ბიზნესის იბრძოლოს და ნახოთ როგორი იქნება შემადგენლობა გასაუჩე რომ ბენზემა არ წაიყვანეს რაღაც მიზეზების გამო თუ ესეთ რაღაცები კიდე არ მოხდა და რაღაც არ იქნება ესეთი რაღაცა მე მინდა რომ კარგად ულ შემადგენლობა ესე რომ ვთქვა საფრანგეთის ნაკრებს კი არა კარგ ფეხბურთს რაც უფრო მეტი კარგი ნაკრები იქნება მსოფლიო ჩემპიონატზე და ლამაზ ფეხბურთს ითამაშებენ მით უფრო კარგია ჩვენთვის და ეს არის ძალიან დიდი დღესასწაული და მე ყოველთვის მინდა რომ ნამდვილად ჩვენ გქონდეს იმის იმედი რომ როდესაც ამხელა სამზადისი გვექნებოდა ახლა ჩვენ ინისის თვემდე როცა საქართველოს ნაკრები იყოს მოხდილი ამ ჩემპიონატზე თქვენ უსებ წარმოიდგინეთ ჩვენი ნებათაღელვები ჩვენი ინტერვიუები ჩვენი სოციალური ქსელი როგორი სასიამოვნო იქნებოდა ეს თვეების გადარება და მე რა თქმა უნდა იქ წასვლა და გულშემატკივრობა ჩვენი დანიის ნაკრები თუ დღეს შეიძლება ითქვას რომ აღარ არის თქოთ ის გუნდი რომელიც შეიძლება მოიაზრო აი მებრძოლ ნაკრებად მოვიაზრებ ზუსტად მებრძოლ ნაკრებად იმიტომ რომ მათ ჩვენ გვაჩვენეს აბსოლუტურად ისეთი თამაში რაც ჩვენ ირლანდიასთან რაც ჩვენ გქონდა ბოლო იმპრეს მივახციეთ და რაღაც უფრო რაღაც თვითკმაყოფილებით ვიყავით ირლანდიის ნაკრებს საუბრად ჩვენ ნახეთ ეს არის ძალიან მებრძოლი გუნდი შეიძლება რაღაც იმ ფეხბურთელებით რაღაც თვითონ კრეატიული ფეხბურთელებით არ გამოირჩეოდნენ მაგრამ ეს არის აბსოლუტურად მებრძოლი გუნდი ყველა შეუძლია შემოგთავაზოთ ეს ფეხბურთი ჩვენ მაინც გამოვდივართ იქიდან ყოველთვის სიამოვნებს რომ ჩვენი ჯგუფიდან გასული გუნდი რაღაცას წარმოადგენს მაგრამ ჩვენი ჯგუფი ისეთი იყო რომ ეხლა როცა ჩვენ ხვდებოდით ესპანეთს და გერმანიას და იმას ვიცოდით რომ ეს ჩვენი ჯგუფი ძლიერი იყო მაგრამ ჩვენ აბსოლუტურად სუსტ ჯგუფში ვიყავით ჩვენ რო ვთქვათ რომ ჩვენი ნაკრები ჩვენი ჯგუფიდან რომელიმე რაღაცა მიზანი ქონდეს მსოფლიო ჩემპიონატზე რაღაცა აჩვენოს ახალი და მე ახსოვს ეგეთი ნაკრებები ჩვენთან არც ავსტრალია არც უელსი და არც სერბეთიდან სერბეთი შეიძლება კიდე რაღაც სიუბრეზე შემოგთავაზოს დანარჩენს აბსოლუტურად არ შეეძლოთ ანუ შემოეთავაზებია თვითონ მსოფლიო ფეხბურთისთვის სიახლე და რაღაც თავდადება და რაღაცის შინი და გამარჯვება და მე მაინც ვიტყოდე რომ ეს ჩვენი ჯგუფი იყო ძალიან სუსტი მე ამითი არ ვაყენებ ჩვენ ნაკრებს და ჩვენ მაინც ერთი თამაშიც ვერ მოვიგეთ იმიტომ რომ ძალიან დიდი გამართლება უნდა იმას რომ ჩვენ ეგ ჯგუფში მოხვედრილი ვიყავით და მოვხვდით კიდევაც მაგრამ რასიზა ნუ შედეგი ესეთი იყო შეყოლთვის ჩვენ არა ვართ ვალდებული რაღაცა შედეგებზე პასუხის მგებლობა ავიღოთ ჩვენ თავზე ეს სხვა კომპეტენცია სხვა ხალხი აგებს ამაზე პასუხს მათ იციან ამის საქმე ძველი იქნება რა დროს შეცვალეს როგორ შეცვალეს რა იყო რა მოხდა ამაზე ჩვენ აბსოლუტურად არ ვაკეთებთ არ მახვილებთ ყურადღება ჩვენ გვჭირდება შედეგი და ჩვენ ამ შედეგის მოლოდინში ყოველთვის ვიქნები და ყოველთვის გავაკრიტიკებთ იმას რატო არ დაიდო ეს შედეგი რა თქმა უნდა ყავს ფეხბურთელი არ ყავს ფეხბურთელი წვნელი ყავს კარგი რაღაც შეცდომები იყო ეს ყოველთვის მე მოვა თავის და ყველა გავხსებს ამაზე პასუხი არგენტინა ისლანდია ხორვატია და ნიგერია ვადნოთ არგენტინა ბუნებრივია ну რა თქმა უნდა არგენტინა ჩვენ გულშემატკივრებსაც აბსოლუტურად ვიცით რომ აქ ძალიან სოფლიოში ახლა ვისაც კიდე რომ დაარტყუნო რომ ესეც ვიღაცა ჯობიაო შეიძლება იქ ამავე მოხდეს არ ვიცი როგორ დამთავრდება ჩვენი საუბარი მაგრამ ეს მათ ვერ წაართმევთ მათ მაინც მე მგონი
მესისთვის იქნება ის პიკი, რომელიც მან უნდა დაამტკიცოს ნაკრების დონეზე, თუ რა შეუძლია ფეხბურთს საკლუბო ფეხბურთი მე ძალიანაც ვისაუბრე ცოტა შედარება შეიძლება ეროვნული ნაკრების და მსოფლიო ჩემპიონატების და ევროპის ჩემპიონატების შედარება, ამიტომ აქ აბსოლუტურად ყველანაირად მობილიზებული უნდა იყოს ეს გუნდი, მაგრამ მე მაინც ყოველთვის არგენტინის ნაკრებში ვეძებ წვრთნელის პრობლემას, ხედავ წვრთნელის პრობლემას, კი არ ვეძებ, უბრალოდ ხედავ, რომ რაღაც წარმოიდგინეთ დამხელა კარგი ჩემპიონატი აქვს თვითონ არგენტინას. არგენტინელები ამდენი ფეხბურთელები ევროპაში ბევრი არიან. თუ იმ გუნდის გაკეთება არ შეიძლება, რომელსაც მსოფლიო ჩემპიონობა უნდა აიღოს და მე მგონი ახლოს ევლენ წინა მსოფლიო ჩემპიონატზე, მაგრამ მაინც ძლიერმა გაიმარჯვა, აინც ის დააგდა, რომელიც საჭირო იყო თვითონ მესისთვისაც და თვითონ არგენტინის ნაკრებისთვის, იმიტომ რომ არგენტინელებს აბსოლუტურად არ ადარდებთ რას აკეთებს მესი ბარსელონაში. შეიძლება გულშემატკივრები ბევრი ყავს თვითონ ბარსელონას არგენტინაში, მაგრამ არგენტინისთვის ყოველთვის ეროვნული და არგენტინელებისთვის თვითონ ოდნავ მაინც შეხება ქონდა არგენტინელებთან აქვთ მათი ფსიქოლოგია კარგად შესწავლილი, მათთვის პირველი არის ეროვნული ნაკრები და მე მას მივესალმები, იმიტომ რომ სხვადასხვა დონეა ეს და მე მინდა ესეთი ვიყო, რომ ჩვენი ეროვნული ნაკრებს უგულშემატკივრო და ესეც საოცარია ვატნო, თუ რომ არგენტინელებისთვის ამ შემთხვევაში მესის ფაქტორი ისეთი გადამწყვეტი არ არის და არასდროს ავლებენ პარალელს, რომ აი ეს მადრიდის რეალიდან მოვიდეს. არა, იცით რა არის, ეხლა ჩვენ ვიცით რომ მას გაუჭირდა ეს ისეთი 10 გუნდი იყო და იქ 4 გუნდში არ გასულა, თვითონ არგენტინას იყო უდიდესი ტრაგედია. მათ ისედაც აქვთ არგენტინელებს თავიანთი ტრაგედია, კოპა ამერიკა ვერ მოიგეს ამდენჯერ და ეხლა მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში გასვლა არგენტინელებისთვის არაფერს არ ნიშნავს. ეს მათთვის ისეთია, რომ ვითომ ეს ასეც უნდა ყოფილიყო, მაგრამ გამარჯვება უკვე მათთვის თუ გინდა რომ იმ დონეზე იყო ის ფეხბურთი, ისე წაიყვანო შენი კარიერა აბსოლუტურად თუ არგენტინელი ხარ, თუ შენ ეროვნებაზე რაღაც გული შეგტკივა და რაღაცა აბსოლუტურად არ ადარდებს მათი საკლუბო ფეხბურთი, რასაც ჩვენ უყურებთ და ის გულშემატკივარიც ვარ. სვენელი გველოდება, გისმენთ, გამარჯობა. გისმენთ. სალამობითობისა, ქალბატონელები, ვისალმები ბატონო ავთანდილ. მოგესალმებით. გეტყვით ჩემ აზრსაც, თვალსას დაგისვათ რა, ძალიან კარგი შეღობა იყო. მე უბრალოდ მომეწონა ის მძლავრი ჯგუფი, შეიძლება გადაჭარბებულიც იყოს, მაგრამ სიკვდილის ჯგუფს ავაქმედი, სადაც არგენტინა და ისლანდია არიან და ვიმედოვნებ, რომ ისლანდია კიდევ შემოგხალავდებს სიურპრიზს და გავა ჯგუფიდან. რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, საჩუქარი არც კამერუნის აფრიკული გუნდი არ იქნება და შეიძლება ითქვას სიტყვა და აფრიკული გუნდებისგან არ ვიცი კამერუნი იქნება სენეგალი თუ განა თუ რომელი გადალახავს და 4 ხეულში შეიძლება აღმოჩნდეს. ერთხელ გვახსოვს განაც დააკლდა 2010 წელს ძალიან საწყენი, ძალიან გულით შემატკივრებოდი ურუგვაისთან ბოლო წამზე, ძალიან ბევრი აიღო ასამოაგიანმა, თუნდაც რომ დაერთხა იუვენტუსის ფეხბურთელს, ქურუმს რო გავდა სტეფან აპიას, ის უეჭველი გოლს გაიტანდა. როგორც კი გამოხანდა, ეგრევე ვიფიქრეო, ასე ვთქვათ, გამარჯვდა და ესეც მოხდა. ესე დისპოლ ასამოაგიანისთვის, ასე ვთქვათ, ატრია მერვე ფინალიდან ამერიკასთანაც და ურუგვაისთანაც ვეღარ გაჭრა. და ღმერთმათნას რო გახდეს თავისუფლების მოყარე შავი ხალხი, რომელიმე გუნდი ვიხილოთ, არ იქნება ურუგვაის განვითარებისთვის ესეთი აზრი, ისლანდიას გულხურულად შემოწყუროს თავის და მინდა რომ ინგლისს გადაეყაროს და კვლავ იგივე დღე დააწიოს ალბიონელებს, ასევე ძალიან გახარებული ვარ, რომ სკუადრა აზურა გაითიშა. ვინაიდან გერმანიის ეროვნული ნაკრების შემატკივარი ვარ და რა თქმა უნდა, მაინც პირველი ინტერი. კი, სუდი რუბიკონია, კი, იმიტომ ეს ევროპაზე გადალახეს. წელებში თუნდაც, მაგრამ მაინც უხერხულ მეტოქეთ შეება და არია ესე რომ ძალიან მეწყინა ჰოლანდია, იმიტომ რომ თავის გედის სიმღერას ალბათ არიელ რობენი იმღერებდა. მithumetes ბოლო ორ სოფლიოზე კარგად ითამაშეს. ეს ასევე შვედებს უსურვებს, სკანდინავიელებს წარმატებას, იგივე ისლანდიას მათ და რა ვიცი, საფრანგეთს და ერთ აზრს დავაფიქსირებ, თუ დამეთანხმებით, ადრეც რამდენჯერმე დავაფიქსირე, რომ როგორც 86-90-ში განმეორდა, იგივე განმეორდება ფინალი, როგორც გონია, როგორც ვფიქრობ, გერმანია, არგენტინა და ასეთ შემთხვევაში ცოტა ჟარგონზე ვფიქრი, არგენტინა აბაროც აიღეს და მესი ბოლო-ბოლო აღმართავს თავს. ძალიან მეწყინება გერმანიის გულშემატკივარი, თუ ეს ორი მართლა დაჭმილდა და ესე მოხდა. აუცილებლად
გინდათ რომ არგენტინა გახდეს, ხო? არა, მინდა, გერმანია მინდა თავისთავად, მაგრამ ესე იქნება, იმიტომ რომ 90-ში გვახსოვს, ვაღიარებ, რომ გერმანიას ის არ ეკუთვნოდა ის პენალი, როცა დაუდეს, არასამართლიანად დაუდეს, და ძალიან გამიხარდა. მაგრამ ფეხბურთის ღმერთის ატირება ბოლოს. ეხლა ალბათ ესე იქნება, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, პოლიტიკაც ნიშნავს რაღაცას და პუტინის ლიუბიმჩიკია. მესი და რა ვიცი, ალბათ უკვე ფსიქოლოგიური ისეთი სასწორიც იმოქმედებს პუტინის ბერკეტები. აი ეს აზრი მქონდა, ну რა თქმა უნდა, ყველა გრანდია და ლამაზია მათი თამაშების საყურებლად. იგივე ერთად დავაფიქსირებ, რომ გერმანია ბრაზილიას თუ გადაეყარა, ისეთი შიში აქვს ჩაყენებული, რომ მაგანგარის ვეღარ, მაგრამ სადღაც 3-0 იოლად შეუსრულებს ბრაზილიელებს არ უშველეს და კიდე ერთი დამტკიცდა საკლუბო დონეზე. ალო? დიახ, გისმენთ. აი ფულის იმაზე, კი, გასაგებია რომ ფული თითქმის ყველაფერს ნიშნავს, მაგრამ ეს დამტკიცდა. იმიტომ არ ვამბობ რომ გერმანიის და ბავარიის ბალეტში კი ვარ, ნეიმარში გადაყრილი 222 მილიონი, ღმერთმა მისცეს იმ შეიხებს ის 52 მილიარდის ფლობელი ის ორი კაცი, მაგრამ ეს 222 მილიონი ეთყობა ისე გაათამაშეს, გადააგდეს. ვერაფერი ვერ გაკეთდა. გერმანულ თანამ როგორ ჩაიტრია სენ-ჟერმენელები და რა დღეაციეს უბრალოდ მეტი აღარ იყო დროტორე მე იქნებოდა ანგარიში. ესევე იქნება საკლუბო დონეზე მით უმეტეს რომ PSG-ს რატო რაცხავენ რომ თასს აიღებს, ვერ აიღებს. ბარსელონას თუ კიდე გადაეყარა, იგივე დღეში ამყოფებს ბარსელონა. რეალის რა თქმა უნდა და თასი მგონია მისი უდიდებულესობის ლიგის თასს ვამბობ, ალბათ აბრამოვიჩი თავის სიტყვას იტყვის და ჩელსი ინგლისში წავა თასი. თუმცა სიტისაც შესევს ამის ძალა, უფრო ინგლისელების სხვა რეალი, ბარსა და ბაიერნი მაინც უკვე აღგონია. ეს ჩვენებს უთურებს წარმატებას და ეს კითხვა მქონდა რა ბოლო-ბოლო. 5 ფრე 5 წაგება. მართალია არ იყო მოგება, მაგრამ ესე იგი კარგი რო კი, აი ერთადერთი წავაგეთ სერბეთთან, რომელიც რაღაცას გააკეთებთ თქვენ როგორ ვზანეთ. ალბათ გააკეთეს. უელსი შემეწოდა ძალიან ირლანდიასთან რომ დავზნე, იმიტომ რომ ევროპის ნახევარფინალი ითამაშა, მაგრამ სოფლიო და ევროპა სხვა განზომილებაა და იგივე მაინტერესებს აი ჩვენების აი ეს რომ ჰანდიკაპით ფრეთი წავაგეთ, ანუ თითო ბურთით ვაგებთ ერთი მატჩის გარდა და 5 ფრევი თამაშეთ. მე მგონი ვაის ეს ქონდა უპირატესობა, იმიტომ რომ ფეცვაიეს დროს გვახსოვს 2 საშინელი 4-0 პოლონეთთან. აი ამაზე რაც გეტყვით ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. და უთურებს წარმატებებს. დიდი მადლობა. ბატონო, მოდით ნეიმარზე ბძანეთ. დიახ, ანუ არის ეს ტყუილად გადაყრილი თანხა? არ არის ეს ტყუილად გადაყრილი თანხა, აბსოლუტურად მათ კარგად იციან იმ ფულის ყადრის და იმ ფულის გადაყრა ესეთი მცნება ბიზნესმენებში არ მოდის, იმიტომ რომ ფული რო ჩაიდება, აბსოლუტურად უნდა ამოვიდეს ეს ფული რაღაცაში და მე არ მგონია რომ ეს თვითონ თქვენ წარმოიდგინეთ ნეიმარის რამდენი მაისური გაიყიდება ტელევიზიები, გაძვირდა ყველაფერი აქედან შემოსავალი შემოვა, იქ აბსოლუტურად ისეთი გუნდი შეიქმნა ძალიან საინტერესო, რომელსაც შეუძლია კონკურენცია გაუწიოს სამი თავდასხმელი, რომელიც ეს ხომ მარტო ნეიმარი რო იყოს იმ გუნდში, შეიძლება რომ მარტო ერთი იქ არის სამი საუცხოო თავდასხმელი, ბაპე, კავანი, ნეიმარი. შეიქმნა ისეთი ტრიო, რომელსაც ყველა კლუბი ინატრებს. თუნდაც ისეთი რომ ეხა თან არ დაგვავიწყდეს რომ სხვა ფეხბურთელებიც არიან ძლიერი ფეხბურთელები ამ გუნდში. ხო არ შეიძლება რომ მარტო ნეიმარზე გავაკეთოთ. იქ ნეიმარზე თუ არ გამოუვიდა თამაში აბსოლუტურად არ აქვს იმას პრობლემა. შეიძლება ორი თავდასხმელით ითამაშოს, ან თუნდაც ერთი თავდასხმელი და ნახევარდაცვაში გამოწეს. ეს აბსოლუტურად ფეხბურთის ძალიან მისაღები ფორმა იყო. ჩვენთვის კი შეიძლება საფრანგეთის ჩემპიონატი ჩამორჩება ესპანეთის ჩემპიონატი რაღაც სხვადასხვა კლუბების, მაგრამ იქაც არ არის. იქ არის ესპანეთის 3-4 კლუბი. აქ შეიძლება ერთი მონაკო და ისიც უკვე აღარ არის, იმიტომ რომ დაიცალა იმ ფეხბურთელების რაღაც ჭირდებათ, რომ ისევ ამოვიდეს. ლიონის არ არის იმ დონეზე, შეიძლება არ არის ისეთი კლუბები, როგორც ესპანეთში ატლეტიკო მადრიდი, სევილია, რეალ მადრიდი და იქ, მაგრამ დანარჩენი გუნდები იმ ესპანეთის 5-6 გუნდის გარდა იმ დონის გუნდები არიან, მაგრამ თვითონ შექმნა პრეცედენტი ევროპის ჩემპიონთა ლიგისთვის ეს კლუბი. ეს ხო არ იყო მარტო საფრანგეთის ჩემპიონატი, მათ მოგებული აქვს უკვე აბსოლუტურად. ეგ არის კიდე ძალიან ცუდი, რომ იმ მაისისთვის აბსოლუტურად დაძაბულ ვითარებაში უნდა იყოს ჩემპიონატი, რომ ფეხბურთელი არ ამოვარდეს იმ ფსიქოლოგიური იმის და მაინც ჭირდება ფეხბურთელს ყოველდღიური ის ზეწოლა, ის ყოველდღიური ის რომ აი როგორც ფინალზე გასასვლელი თამაშები და ამით ესე რომ ვთქვათ სულ ტონუსში იყოს. ეს ერთადერთი ეს თუ ითამაშოს მათზე უარყოფით
გავლენას, მაგრამ ჩვენ მივიღეთ აბსოლუტურად ის კლუბი, რომელიც კონკურენციას გაუწევს იმ კლუბებს, რომლებიც იგივე გუნდები გადიოდნენ ფინალში. ჩვენ ვიცით, რომ ორი ფეხბურთელი დომინირებს 10 წელიწადია, 5 ჯერ რონალდო მაიღო, 5 ჯერ მესი მაიღო. ნუ თუ მსოფლიო ის არის რომ კონკურენცია არ იყოს და არ ვიცოდეთ წინასწარ იმ შედეგის და იმის მიხედვით რომ 2-3 ფეხბურთელი აცხადებდეს პრეტენზიას ოქროს ბურთზე. ესე იგი რაღაც პრობლემებია, არ არის ის ფეხბურთელები, არის ხა მომავალი ვარსკვლავი ნეიმარი, არის მბაპე, რომელიც უნდა შეცვალონ. ბოლო-ბოლო ეს ორი ფეხბურთელი უკვე ერთი ცოტა უკვე ნელა უკლებს, მე არ დავასახელებ, მეორეს კიდე ჯერჯერობით შეჩენია თავისის, მაგრამ ხო მოდის თავის რო ყველაფერს თავისი დასაწყისი და დასასრულია, ამიტომ ჩვენ მივიღეთ ის კლუბი უბრალოდ კი არა, უბრალოდ ის თამაში, რაც გულშემატკივარს უნდა და რაც გულშემატკივარს უხარია. ეს არის ლამაზი ფეხბურთი, ეს შეიძლება შემოგთავაზოს პარის სენ-ჟერმენი. მე მივესალმები, მე ძალიან მომეწონა მანჩესტერ სიტი, რომელიც არ არის ხო ვითომ სულ ბავარია, რეალი, ნუ ატლეტიკო რაღაც იმ დონემდე და მაინც რაღაც თავისი მობილიზებით თავისი იმით, მაგრამ მე მინდა რომ ჩელსი ვიხირო იქ კარგი ნახევარფინალები ვნახო, კაი ეს პლეი-ოფები ვნახო ჩემპიონთა ლიგაზე. ჩვენ კი გადაუხვიეთ თემას და ჩვენ აქ შეკითხვა კი არა, აბსოლუტურად ლოგიკურად ყველაფერი გაანალიზა რაც თვითონ, მაგრამ იქ გულშემატკივრის ის უკვე ჟღერდა რომ ეს გადაყრილი ფულია, გულშემატკივარს მაინც ვერ შეედავებით, ჩვენ არა გვაქვს ამის ფუფუნება რომ შევედაოთ და რაღაც ვიკამათოთ, მაგრამ გადაყრილ ფულს მე მაინც არ ვეძახი, იმიტომ რომ მე მაგალითად მომეწონა რომ კიდე ერთი კლუბის თამაში უნდა ვნახო და უნდა ვისიამოვნო ამ ფეხბურთელების თამაშით. შემდეგ გაანალიზა რომ გერმანიის ნაკრები არ ამგონია ისეთი გერმანიის ნაკრები იყო რომელიც წინა მსოფლიო ჩემპიონატზე იყედა ბრაზილიელებს თავის თავმოყარეობა აქვთ, რა თქმა უნდა მათ ეს სიმწარე ახსოვთ, არ შეიძლება გერმანიის ნაკრებმა ორჯერ ბრაზილიის ნაკრებს ზედიზედ მსოფლიო ჩემპიონატი თუნდაც 3-ჯერ მოუგოს. ნუ ეხლა მე ვთვლი რომ ბრაზილიის ნაკრებში ყოველთვის ხედავდი ახლა მარაკანაზე ამ ჩვენ მქონდა ეს შეხვედრები თვითონ ტელევიზიაში თქვენთან ვაბატონებდი და თვითონ ჩვენ სტუდიაშიც მქონდა ამაზე ბევრი საუბარი რომ სრულიად სამარცხინო ის რაც ურუგვაის ნაკრებთან განიცადა ბრაზილიის ნაკრებმა წარსულში და მარაკანაზე სიჩუმე იყო, რომელიც დღესაც მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიჩუმეთ არის აღიარებული, იმაზე უარესი გააკეთეს ეხანდელმა თაობამ, მათ აქვთ თავმოყარეობა, მათ აქვთ ის პროფესიონალიზმი, მთავარი აქ ისევ აქაც ვხედავ წვრთნელის პრობლემას, იმ ფეხბურთელების, რომლებიც უნდა ითამაშონ ის ფეხბურთი, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს თვითონ ბრაზილიის ნაკრებს. საქართველოს იმიტომ ყოველთვის ხიბლავს ქართულ ხალხს ის ლამაზი ფეხბურთი, შემოქმედი ფეხბურთი, რომელიც რაღაც სტილია მაინც ქართველების ბრაზილიულს კი ვერ შეევადარებ, მაგრამ მაინც ის ტექნიკა, ბურთის ფლობა, რაც ჩვენ გვიყვარს იმ ბურთთან სასიამოვნო მოპყრობა. ესეთი სანახაობრივი ფეხბურთი ყოველთვის უყვარდა ჩვენ გულშემატკივრებს და მე მინდა რომ ბრაზილიის ნაკრები კარგად გამოვიდეს ამ მსოფლიო ჩემპიონატზე და დაგვანახოს ის ბრაზილია, რომელიც ჩვენ 5 მსოფლიო ჩემპიონატზე აბსოლუტურად და რამოდენიმე მსოფლიო ჩემპიონატზე ვერ აიღო მსოფლიო ჩემპიონობა, მაგრამ მე მაინც 82 წლის ბრაზილიის ნაკრებს დავასახელებ იმ 70 წლის მერე 70 წლის ფორმაციის ნაკრები ბრაზილიის, იმის შემდეგ ვასახელებ 82 წლის ფორმაციის ბრაზილიას, რომელიც იყო უაღრესად ვარსკვლავებით თავხუნწული და ესე რომ ვთქვათ ყველაფრის გაკეთება შეეძლოთ მოედანზე ისეთი ფეხბურთელები ხარ. ნუ თუ ჩვენს ნაკრებზეც კითხათ ჩვენმა მსმენელმა და საინტერესოა თქვენ რას თulit დღეს თქვათ ვლადიმერ ვაისის ამ თავარ მიღწევათ. მაინც ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენ ნაკრების გამოსვლა შევაჯამეთ და მქონდა ამაზე საუბარი და ჩვენ რადიოსმენელს კარგად ახსოვდა, ჩვენ მაინც გავაანალიზეთ რომ იმ პერიოდში როცა ვაისმა ჩაიბარა გუნდი ძალიან რთული იყო ამ გუნდის თუნდაც იმის გადაწყვეტა თვითონ ხელმძღვანელობიდან რომ გაუშვათ ცხადაძე, მოვიყვანოთ ვაისი, რა იქნება როგორ და მე მგონი ეს ეტაპი ჩვენ გადავლახეთ, რაღაცა საზიკეთო ძვრები იყო თამაშის ესე რომ ვთქვათ სტილი და
რაღაც შევინარჩუნე რაღაც ქართული ის გამოჩნდა რომ ბურთი უფრო ჩვენ მქონდა ჩვენ ტერიტორიულ კლიანურ რაღაცა პროცენტული მაჩვენებელი ყველანაირად აბსოლუტურად ლანგარზე კიდეს დღევანდელი ესო რა გქონდა რამდენჯერ დაარტყი რამდენი მქონდა ესეთი მაგრამ მაინც გვაკლია ის რაც მე ვფიქრობ ეხა უფრო კარგი სტარტი უნდა გქონდეს ვაის ვიდრე როცა ჩაიბარა და მე მაინც ვფიქრობ რომ მე მინდა უკეთესი ნაკრები ვიხილო და თვითონ ერთადერთი ფეხბურთელებში ფსიქოლოგიურად ის შემიძლია დავასახელო რომ შეიძლება ფიქრობენ რომ მოდი მე გამომიძახეს ნაკრებში მარტო გამოძახებისთვის და თამაშისთვის არ არის აქ არავინ გამოძახებული თუ ამას შეიგნებენ რომ მათ შესწევთ ეს ზალა და ესენი დაძახებულები არიან გამარჯვებისთვის და უნდა იბრძოლონ გამარჯვებისთვის და არა იქ რაღაც ჯგუფში მესამე ადგილის დაკავება და რაღაცა კარგი თამაშის ხარისხი აბსოლუტურად ამას თუ დაემატება თამაშის ხარისხი ის გამარჯვების ჟირი და ის რასაც ქვია ჩვენ რასაც ზოგჯერ ზედმეტი სიტყვა ეს პატრიოტიზმი ეს ან გაქვს ან არა გაქვს მაგრამ ფეხბურთს ყველას უნდა ქონდეს მე ესე ვფიქრობ რომ ყველას უნდა ქონდეს სხვანაირად გამარჯვება არ ამგონი ახლა დიდი ვასლავებს შევდავდეს ისლანდიის ნაკრები მაგრამ სწორი მუშაობით და სწორი პატრიოტიზმით და ესეთი პატარა ქვეყანა რასაც ისლანდია ქვია და ამხელა ფორუმში ინგლისის ნაკრებს უგებთ ეს უკვე ძალიან ბევრი რამეზე მეტყველებს დაუდგამენ და ზუსტად ისე მიაგებენ პატივს მათ დაბრუნდებიან იქიდან და ეს პატარა ერი მე მგონი მთელი ისლანდია წავა დასაელებული იქნება სულ ჩემად ის იმდენად ბატონო თუ აი ახალგაზრდებზე რა სიტყვით გუშინ გავრცელდა ინფორმაცია რომ ბატონმა გეგუჩაძემ დატოვა მთავარი მწვრთნელის პოსტი მე ამასაც მოველოდი, იმიტომ რომ აბსოლუტურად მწვრთნელი ცოტა ძალიან რთული პროფესიაა მე ნამდვილად არ ვისურვებდი რომ მწვრთნელი ყოფილიყავი, იმიტომ რომ მე ვცნობ იმ პასუხისმგებლობას შეიძლება ძალიან განათლებული იყო, კარგად არჩევდე თამაშებს, ყველაფერს აკეთებდე, მაგრამ რაღაცები უნდა კონდეს ისეთი, რაც მწვრთნელს ახასიათებს. თუნდაც ის რომ იღბალი თუ გაქვს, კიდე სხვა იღბალიც უნდა კონდეს მწვრთნელს, რა თქმა უნდა, იმის გარდა რომ განათლება კონდეს და ინტელექტუალური იყო და ყველაფერი იცოდა, მაგრამ მე მაინც შედეგიდან გამომდინარე ველოდი რომ ეს დადგებოდა და ეს გადაწყვეტილება მიიღეს ერთობლივად. მე ხარ ვიცი ერთობლივად მიიღეს თუ შედეგის გამო გაანთავისუფლეთ ეს ჩემ კომპეტენციაში არ შედის, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ რომ არ შეიძლება და ესე ციკლის დაწყება, რა თქმა უნდა ხა ეს მწვრთნელის ავკარგიანობაზე მე ვისა კარგია, ცუდია, ნუ გამოსული მწვრთნელია, მე ძალიან დიდ ბავშვებს ვცემ და ვიცი რომ ძალიან მიღწევებიც ჰქონდა ჩვენს ჩემპიონატში ნაკრების დონეზე, ესე გამოსვლა არ შეიძლება, გულშემატკივარი არ გაპატიებს, ყოველთვის იქნება ის რაღაც ნასროლი სიტყვები, რომელიც დღეს ადვილია და სოციალურ ჩვენ ძალიან ზოგჯერ მწარეთ კომენტარებს ვიხილავთ ხოლმე, მაგრამ ამას ვერცერთი მწვრთნელი ვერ გაექცევა ამ პასუხისმგებლობას. ამიტომ ეს ახალგაზრდები არ არიან უკვე მე ვფიქრობ რომ ახალგაზრდები მაინც 17-დან 19 წლამდე 21 წლის ფეხბურთელები უკვე დამდგარი ბიჭები არიან, მე არ ვიცი რა სიტუაცია იყო როგორ ძირითადი შემადგენლობები რო უყურებდი და ვხედავდი თითქმის ყველანი იყვნენ, მაგრამ რაღაც დააგდა ალბათ მუშაობაში და მე მგონი შეიძლება სასიკეთოდ გადაწყვეტეს და სხვა მწვრთნელი მოვიდეს არიან ბავშვთა ფეხბურთში დიდი ხანი მუშაობენ. ჩვენ შეიძლება ყავდეს ისეთი მწვრთნელები, რომლებიც ბავშვებში შეუძლიათ მუშაობა, მაგრამ დიდ გუნდებს ვეძახი მე უკვე ეროვნულ ჩემპიონატის გუნდებს, იმიტომ რომ ბავშვები მაინც ბავშვები არიან 19 წლამდე, 21 წლამდე უკვე 21 წლამდე ეს ფეხბურთელები კლუბებში თამაშობენ და უკვე ძირითადში უნდა იყვნენ, იმიტომ რომ თუ იქ კიდე თუ შემადგენლობაში თამაშობს ის ნაკრებში არ გამოგადგება, ამიტომ ყველაფერი გასათვალისწინებელია და ჩვენ ყავს გარკვეული კატეგორია მწვრთნელები, რომლებიც კარგად მუშაობენ ასაკობრივ ნაკრებებში, მე მგონი სწორ გადაწყვეტილებას მიიღებენ და ნახოთ როგორ იქნება, ვინ იქნება, რა იქნება შემდეგში. იგივე ვთქვათ, აი ცოტა დრო რჩება და მე მინდა ვთქვათ, აი დარჩენილ ჯგუფზეც ვთქვათ, ბრაზილია, შვეიცარია, კოსტა-რიკა და სერბეთი ერთგვარია ესე ფსონი დადედბადნაო, თუ ვინ შეიძლება იყოს ფავორიტი. ბრაზილია ჯგუფებში მაინც უფრო პროგნოზის გაკეთება ადვილია, მე ძალიან ძლიერია პლეი-ოფებში გაკეთება, მაგრამ მე მაინც ბრაზილია და
შვეიცარია არ მგონია რომ სერბეთი უფრო სერბეთი, სერბეთი და შვეიხა ჩვენ კარგად ვიცით, ეს ნაკრებები, ორივე სერბეთი მithumedes ჩვენ ჯგუფში იყო, ხო და მე მგონია რომ ბრაზილია და სერბეთი აქ უფრო ადვილია, მე მგონი ეს ჯგუფი ისე რომ ფავორიტები ყველა დამეთანხმება ხა 99% თუ ვინმე შვეიცარიის რაღაც ისეთი გულშემატკივარი არ არის, გულშემატკივართან ყოველწლიანაც თქვი რომ ძალიან რთულია ამ თემაზე საუბარი, რომ არა სერბეთი გავიდეს თუ შვეიცარიის გულშემატკივარი შეიძლება იქ რაღაც ჩავერთოთ დისკუსიაში. გერმანია, მექსიკა, შვედეთი და სამხრეთ კორეა. შვედეთი ვიცით რომ ესე რომ თქვა იტალიის ნაკრები გამოვაგდო და ამით მაინც ვერ ვიხემძღვანელებთ. მაგრამ ანუ შეიძლება იყოს ეს პიკი მისი? არა, შეიძლება ამ ჯგუფში მაინც მექსიკა კიდე რას შემოგთავაზებთ, ისიც რაღაც ცოტა რთული ის არის ერთი ფავორიტი არის და ასე მექსიკა და შვედეთი ესე რომ ვთქვათ ერთი მასში გავაერთიანოთ, რომ ან ერთი ან მეორე, იმიტომ რომ აქ ამ გუნდის თამაში ფავორიტს ვერ დაასახელებ. სხვადასხვა კონტინენტია, სხვადასხვა კლასის მიმდევრები არიან, უფრო მეტად მე მაინც იმ დისციპლინაზე და იმაზე მაინც მექსიკის თამაში რამოდენიმე ვნახე, მაგრამ მე მგონია რომ შვედეთი მაინც უფრო დისციპლინებული გუნდია და კარგი გუნდია და მათ აიმაღლეს ეს პრესტიჟი, მათ წინააღმდეგ უკვე შეიძლება მთელი მობილიზებით ითამაშონ, იმიტომ რომ ხუმრობა საქმე არ არის რომ იტალიის ნაკრებს ესე ეთამაშა და გოლი არ გაუშვა და მოუგო. ეს პატარა რამე არ არის ნამდვილად. რაც არ უნდა სუსტი ყავდეს იტალიას და არ ყავდეს ის ფეხბურთელები, რომლებიც ჩვენ იტალიური ფეხბურთი შეგვაყვარა, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ მაინც რთული საქმე იყო. ბელგია, პანამა, ტუნისი და ინგლისი. ინგლისისგან ყოველ ჩემპიონატზე ყოველთვის ვამბობ, რომ ყოველთვის რაღაცას ველოდებოდი, კარგი შემადგენლობა, ტერი, ჟერარდი და ესენი რო ყავდათ, კარგი ნახევარდაცვა და კარგი ის იმ პერიოდში ველოდი რუნის და იმის აყვავები, იმ პერიოდში ველოდი ამ ნაკრებისგან რაღაც გასაოცარ თამაშს, მაგრამ ვერასდროს ვერ მიაღწია იმას, რასაც ქვია თუნდაც ევროპის ჩემპიონობა. მე ამ ნაკრების აბსოლუტურად სადღაც 8 გუნდში გამიჭირდება დასახელება, მით უმეტეს დღევანდელი ინგლისის ნაკრების. ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ აქ მაინც ფავორიტად ბელგიის ნაკრები, რა თქმა უნდა, უფრო ლამაზ და უფრო კარგი ფეხბურთელებით არის დაკომპლექტებული, იმიტომ რომ ყველა წამყვან კლუბებში თამაშობს ბელგიელები, ერთი მაინც კი არა, 2-2, 3-3 ძალიან დიდი მოთხოვნია. მაგრამ ფეხბურთელებს და ყველა კარგ კლუბებში თამაშობენ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ხაზი უნდა გაუსვათ, რომ როგორ კლუბებში, როგორ ჩემპიონატში თამაშობენ, იმიტომ რომ მოსამზადებელი აბსოლუტურად მათ ძალიან ცოტა დორჩება და იქ არ არის ფიზმომზადების და რაღაც, იმიტომ რომ იქ აბსოლუტურად უნდა იყოს ამ ჩემპიონატში მთელი სეზონი მაისის თვემდე ეს ფეხბურთელები უნდა იყვნენ ბოლომდე ფორმაში და ბოლომდე ვინმე არ მინდა რომ გამოვაგდეს ყოველთვის დასანანია ჩემპიონატებთან რომ ტრამვებს იღებენ, მაგრამ ის მათი პროფესია, ამაში უხდიან მათ ფულს, იქ არ შეიძლება რომ რაღაც მე ახლა მსოფლიო ჩემპიონატის მემზადები და აქ რაღაცა შევინახავ ჩემთან. იქაც ვერ ითამაშებ და აქაც მოაგდები გუნდს, ამიტომ იქ არ არის ესეთი რაღაცა, რომ აი ხა და ხდება ხოლმე ესეთი და კაი ფეხბურთელი გვინახია რომ ტრამვის გამო გამოუტოვებიათ. მე ვისურვებდი რომ ტრამვის გამო არავის არ გამოიტოვებიათ, იმიტომ რომ სანახაობრივი მხარე ფეხბურთი ხალხისთვის გამოიგონა იმ ადამიანმა, ვინც გამოიგონა და ვინც დაარსა ფეხბურთი და ამიტომ ხალხმა უნდა ისიამოვნოს ამ თამაშით. და ბოლო ჯგუფი ბატონო, პოლონეთი, სენეგალი, კოლუმბია და იაპონია. აქ შედარებით ახლა იაპონია, სენეგალი, მე ყოველთვის მაინც ვიძახი, რომ ყოველთვის სიურპრიზი შეუძლია აფრიკის გუნდებმა შემოგთავაზონ და არის იქ და ყველას მათ უხდიან, ამიტომ იაპონელები თვითონ თავიანთი დისციპლინით, თავიანთი შრომის მოყვარეობით ძალიან რთული იქნება მათთან თამაში. აბსოლუტურად თანაბარ ჯგუფი მგონია და პრინციპში ვინ დავასახელოთ, ისიც არ ვიცით. 4 გუნდში, ერთი გუნდი შეიძლება დავასახელოთ, თუ სხვაგან არის რომ 2 გუნდი შეგვიძლია დავასახელოთ, აქ შეიძლება მარტო ერთი გუნდი დაასახელოთ.
და ბოლოსკენ თქვენ ვის მიიჩნევთ, თქვათ, აი ორ უპირობო ფავორიტს მსოფლიოს ჩემპიონატზეც და ჩემპიონთა ლიგის წლევანდელ გათამაშებაზეც. ანუ გუნდები, ვისაც რეალურად აქვს შანსი დღევანდელი გადასახედიდან რომ ფინალური მატჩი ითამაშოს. ჩემპიონთა ლიგისთვის ცოტა ადრეა, იმიტომ რომ იქ ჩემპიონატს კიდე უნდა დავაკვირდეთ, იმიტომ ჩავარდნა აქ რამოდენიმე გუნდს. ჩვენ ნახეთ რომ ამ ჩავარდნის გამო ვერ გავიდა ვერც მადრიდის ატლეტიკო, რომელიც ძალიან მებრძოლი გუნდია და ვერც დორტმუნდის ბორუსია, გააჩნია რა პერიოდში როგორ იქნება ეს კლუბები. საკლუბო ფეხბურთში ცოტა დიდი დრო გვაქვს ჩვენ, ახლა მაინც ეს სამთეს არტადაგები დაიწყება ოქგვერიანი, ზოგან გერმანიაში საერთოდ ერთვიანი არტადაგები აქვს. ამიტომ იქ უბრალოდ ახლა რეალ მადრიდს ჩავარდნა, ბარსელონაც არ არის იმ დონეზე. დღევანდელ დღეს დაუშვათ შეიძლება იყოს ყველაზე კარგი ფეხბურთს აჩვენებდეს, მაგრამ არ ვიცი, ხარ ჭირდებოდა აქ ფეხბურთში არ არსებობს, იმიტომ რომ გადიხარ სათამაშოდ, გადიხარ მოსაგებად, ამიტომ შახტიორი ძალიან კარგი გუნდია. მე არ ვიცი ეს გუნდი როგორ ახერხებს ამ ჩემპიონატებში ესე თამაშს, იმიტომ რომ მას ქალაქი არ გააჩნია და ძალიან დიდი დანაკარგი აქვს ამ კლუბს, თვითონ ინფრასტრუქტურით და თავისი, იმიტომ რომ გუნდი აბსოლუტურად სხვადასხვა ქალაქში დადის, ხან ლვოვში თამაშობდა, ხან ხარკოვში და ეხა შეიძლება იქიდან წამოდიან გულშემატკივრები, დიდი პოტენციალია, მაგრამ ის მაინც წაგება სიტის, მაინც მეგონა რომ მაინც ითამაშებს და ის სიტი და ამიტომ ის სიტისგან მაინც ველოდები ისეთ თამაშს, რომელიც ჩემპიონთა ლიგის მოსაგებად არა, მაგრამ კონკურენციის გასაწევად. ძალიან დიდი მადლობა, ბატონი ავთანდილ ქანთარია იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე უკვე საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით, შეგხვდებით 22 საათზე და ამ დროს უკვე დღის სპორტის ახალი ამბების შესახებ ვისაუბრებ. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.